Opoziția premierului impeachment sitxov, soțnebam că președintele impeachment este procedura oficială უკვე დაიწყო. Gahteba tu ara salome zurabishuli da moukidebeli საქართველოს ისტორიაში პირველი პრეზიდენტი, რომელსაც პარლამენტი გადააყენებს, საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა იმპიჩმენტის დოკუმენტზე ხელმოწერების ნამდვილობა უკვე დაადგინა. Ირაკლი კობახიძის მიერ მომზადებული სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში გადაინაცვლებს, რომელმაც უნდა დაადგინოს ახლა დაარღვია თუ არა პრეზიდენტმა კონსტიტუცია. Და ცოტა ხნის წინ უკვე დასრულდა სალომე ზურაბიშვილის და სალომე სამადაშვილის შეხვედრა პრეზიდენტის სასახლეში, შეხვედრაც სწორედ სავარაუდოდ მის იმპიჩმენტს ეხებოდა. გააკეთა თუ არა უკვე ლელოს ლიდერმა განცხადება. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნატალი. Არხის ინფორმაცია დადასტურდა რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციაში სალომე ზურაბიშვილი პირისპირ შეხვდა ლელოს ერთ-ერთ ლიდერს სალომე სამადაშვილს ოპოზიციონერმა დეპუტატმა უკვე დატოვა ორბელიანების სასახლე ის ადასტურებს რომ პრეზიდენტის ინიციატივა იყო შეხვედრა შემდგარიყო ვინაიდან ახლა სალომე ზურაბიშვილს ხვების მოსაზრება აინტერესებს თუ რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის რომ ქართულ მოწნებამ ვერ მოახდინოს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის საბოტაჟი და წლის ბოლოს საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი რა გზავნილები ჰქონდა საქართველოს პრეზიდენტს დახრულ კარს მიღმა ამაზე ოპოზიციონერი დეპუტატი არ საუბრობს ასევე ჩვენთვის უცნობია საქართველოს პრეზიდენტის შეხვდება თუ არა სხვა ოპოზიციონერ ლიდერებსაც პრეზიდენტი არის ძალიან შეშფოთებული რომ ჩვენ დღეს ერთის მხრივ გვაქვს ისტორიული შესაძლებლობა და ხედავთ რომ ევროკავშირი ამბობს რომ მათი კარი არის ღია რომ კანდიდატის სტატუსი ამ ქვეყანამ მიიღოს და მეორეს მხრივ ხედავთ ღია აშკარა საბოტაჟს რომელსაც ეწევა დღევანდელი ხელისუფლება პრეზიდენტის ასე ვთქვათ, ჯელობის თემა დღეს, ფიქრობ სხვადასხვა ხალხთან არის, რა შეიძლება გააკეთოს საზოგადოებამ ხალხმა იმისთვის, რომ ჩვენ ეს ისტორიული შანსი არ დავკარგოთ და ქვეყანა მიიღოს მიუხედავად ქართული ოცნების საბოტაჟისა კანდიდატის სტატუსი. Ამის პარალელურად კი სულ ცოტა ხნის წინ პარლამენტში საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა მხარი დაუჭირა ქართული ოცნების მიერ შედგენილ დოკუმენტს, რომელშიც უმრავლესობის წევრები ამტკიცებენ თითქოს სალომე ზურაბიშვილმა დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია. ცხადია, ამ განცხადების ხელმომწერები მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების წარმომადგენლები არიან. დოკუმენტს ხელს აწერს მმართველი პარტიის 80 დეპუტატი. საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა ფორმალურად იმსჯელა ამ ხმების ავთენტიკურობაზე, ვინაიდან დაწყებიდან უსტად სამ წუთში დასრულდა შეხვედრა. ამ ფორმალურ განხილვას ესწრებოდა სალომე ზურაბიშვილის საპარლამენტო მდივანიც, რომელმაც მედიასთან საკმაოდ მწვავე გზავნილები გააჟღერა ქართული ოცნების ამ ქმედებებთან დაკავშირებით. გიორგი მსხელაძე პრაქტიკულად პირდაპირ აცხადებს, რომ დღეს საქართველოს ხელისუფლება ოკუპანტი ქვეყნის სამსახურში დგას. მისი განცხადებით დღეიდან დაიწყო ლუსტრაციის პროცესი, ვინაიდან მართველი პარტია სიტყვიდან საქმეზე გადავიდა და ის პირდაპირ ამბობს, რომ ეს დოკუმენტი ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. დღეიდან დაიწყო ლუსტრაციის პროცესი და ეს ლუსტრაციის პროცესი დაიწყო ზუსტად აი ამ ხელმოწერებით, რომელიც ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ისტორიულ არჩევანს, გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი. ამაზე პასუხის გაცემა მოუწევს ქართულ ოცნებას და უმრავლესობას. თუ რატომ ახორციელებ, როგორც სიტყვით, დღეიდან უკვე საქმით, როგორც ჩანს, ჩვენი ოკუპანტი ქვეყნის, რუსეთის, უმაღლესი თანამდებობის პირების პირდაპირ message box, რომ მათ საქართველოში გარდა პრეზიდენტის აქტივობისა ყველაფერი აკმაყოფილებს. პრეზიდენტის წინააღმდეგ მიზანმიმართულ ქმედებებს გამოეხმაურა საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი. წესით ქვეყნის ნომერ პირველ დიპლომატს ყველაზე კარგად უნდა ესმოდეს თუ რამდენად მნიშვნელოვანია ახლა საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის ევროპული ტურნე, მაშინ როდესაც წლის ბოლოს ევროკავშირმა უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს საქართველოსთან დაკავშირებით. თუმცა ამ ყველაფრის მიუხედავად ილია დარჩიაშვილი მაინც იმეორებს ქართული ოცნების სხვა ლიდერების message box-ებს. ისიც
ამტკიცებს თითქოს საომე ზურაბიშვილმა დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია და მას მაგალითად არ აქვს კითხვაზე პასუხი. ქართული ოცნების მიერ წამოწყებული იმპიჩმენტი აზიანებს თუ არა ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. თავად ირაკლი კობახიძე კი ამბობს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მართველი პარტია ოფიციალურად დღესვე მიმართავს, ოპოზიციაში კი ეჭვია რეპარებათ, რომ ქართული ოცნება დღეს კრემლის დირექტივებს ასრულებს, თუმცა ოპოზიციურ სპექტრში სრული კონსენსუსია იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი მხარს არ დაუჭერენ პრეზიდენტის იმპიჩმენტს. 12 პუნქტის შესრულების მიმართულებით კავშირს ამ წუთას ვერ დავინახავდი. აქ საუბარი არის და ამაზე არაერთხელ ითქვა, რომ საკითხი ეხება კონსტიტუციისადმი დამოკიდებულებას, რადგანაც ჩვენ ყველა ვიცით, რომ კონსტიტუციაში ცალსახად და გასაგებად ნათლად არის გაწერილი, ვთქვათ, ეს მოვალეობებია მოვალეობები, რომელიც სახელმწიფოს უმაღლესი თანამდებობის პირებს აკისრიათ. იმპიჩმენტის პროცესი, ეს არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ მოვახდინოთ რეაგირება იმაზე, რომ დაირღვა კონსტიტუციის კონკრეტული მუხლები. პრეზიდენტს აქვს ნაცნობზრობის იმედი და ნაცნობზრობის იმედით არღვევდა კონსტიტუცია საკითხთან გამომდინარე. ჩვენი გათვლა ეს არ არის. ჩვენ რა თქმა უნდა არ გვაქვს გათვლილი ასხმაზე, არავითარი ილუზია არ გვაქვს, რომ კოლექტური ნაცნობზრობა ხარს დაუჭერს სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტს. ნაცნობზრობა როცა არ დაუჭერს ხარს პრეზიდენტის იმპიჩმენტს, ამით აღიარებს, რომ თავის როზე 3 მილიონ ამომრჩევლს უბრალოდ დატყუებდნენ და სალომე ზურაბიშვილს უწოდებდნენ ამ ტყუილით მოღალატეს. ეს იქნება მათი აღიარება, ესეც ერთ-ერთი შედეგი, ანუ ლუსტრაცია, მათი ერთიანობის გაშიშვლება სალომე ზურაბიშვილის და რადიკალური ოპოზიციის, მათი საერთო პატრონის თემის გაშიშვლება. ეს არის ძალიან ბევრი პლუსი, რომელიც თან ახლავს იმპიჩმენტის პროცედურას. თუ პოლიტიკური დაკვეთა შესრულებული იქნება საკონსტიტუციო სასამართლოში და პარლამენტში გადმოვა აღნიშნული პროცესი, როგორც ჩვენ თავიდანვე აღნიშნეთ ივანიშვილის ბინძურ თამაშში, რომელიც ემსახურება უპირველეს ყოვლისა ქვეყნის ევროპული არჩევანის საბოტაჟირებას, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ჩვენი ფრაქცია პარლამენტში ამ ბინძურ თამაშში მონაწილეობას არ მიიღებს. როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები აანონსებენ, მართველი პარტია დღესვე შეიტანს სარჩელ საკონსტიტუციო სასამართლოში საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ. შეგახსენებთ, რომ 100 დეპუტატის ხმა არის საჭირო იმისათვის, რომ საომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტი მოხდეს. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში შეგვიძლია დაზუსტებით ვთქვათ, რომ საქართველოს პრეზიდენტს ვერ გადააყენებენ, იქიდან გამომდინარე, რომ ოპოზიცია მხარს არ დაუჭერს პრეზიდენტის იმპიჩმენტს.